ადექით, ეხლავე გაიღვიძეთ. რა ხდება? ეს რამდენი გარია რა არის? ზედა სად მივყავართ ამ კარებს? ან საინტერესოა საერთოდ როგორ მოვხდით აქ? გამაგვეშვით. უჰუ. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება კარების ოთახში, სადაც დაგვხვდებათ ან სასჯელი, ან ბონუსები კარებს მიღმა. თითოეულ თქვენგანს აქვს შანსი გააღოს სამი კარიდან ერთ-ერთი. თქვენ რიგრიგობით გააღებთ კარებს და გაქვთ შანსი გაიქცეთ აქედან. გასვლა შესაძლებელია იმ კარიდან, რომელსაც აწერია გასასვლელი. ღია კარიდან ყველა ვერ გაიქცევით. რიგრიგობით უნდა გააღოთ. წინააღმდეგ შემთხვევაში დაისჯებით. ვინ ხარ და რატომ გამოგვკეტი აქ საერთოდ? ჰეი, ჩვენ შენ გელაპარაკებით. ის ყურადღებას არ გვაქცევს. რაც გინდათ ის გააკეთეთ, მე აქ დარჩენას არ ვაპირებ. უნდა გავიქცე. არა უშავს, ეს მხოლოდ ფქვილია. ეხლა მოჩვენებასავი თეთრი ხარ. ეტყობა, ცხვირში შემეყარა და ეხლა მეკავებო. მე გაგაფრთხილეთ, წინ უარესი გელოდებათ. როგორც ჩანს, ის არ გვეხუმრება.